მოგესალმებით კოლეგებო, კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ პირველი სხდომის სხდომა. Კენჭ სახელსაკითხები იგივე არის, დამატებული არ არის არაფერი, განსახილველ საკითხებშიც ასეთივე მდგომარეობაა, რაც შეეხება ახალ საკანონმდებლო ინიციატივებს, აქ გვემატება საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს 2022 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ კანონში ცვლილების შეტანის თაობას. ბატონ ირაკლის თხოვანს დაკავშირებით. Ბადლოთ ბატონ შალვა, ბიუჯეტის ცვლილების პროექტი შემოიტანა მთავრობამ, დღეს არის განსახილველად წარმოდგენილი. Წარმოგიდგინეთ ჩვენ განხილვის გრაფიკი, რომელიც ითვალისწინებს ყველა კომიტეტში, ფრაქციაში, უმრავლესობაში, უმცირესობაში განხილვას. Grafikul este mai mult decât unul de care Holden David Scott, mi-a dat comitetul cu era, da, im vara audit rom, im vara audit rom, ce niște niște recomandări, ce niște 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 rom. Cargi variante ale țarmundgenului, lucrătesc variante ale țarmundgenului vidreiro. Ce ne prognozi ahta, economicul s-a stat dacă aș fi revit, da, gazdile are smacine milțiane și da producte sârtis, ac cea de bule are 6% națul atrantului, hutimiate de procente, da, macedan gaun din are niște nalovani zdare. Hvela cuthit, macioris gada sahade viscuthit, hvela sahis gada sahade are gazdile, da, ma te vitri bule viscada sahade, sașemo salu acțizi de sva, ceașlile are stuliana, ceamurat, harjuti națul, mi-am holat sahin ce ბიუჯეტზე ვისაუბროთ და არა ნაერთ ბიუჯეტზე, ასიგნებები არის 490 მილიონით გაზრდილი და მთელ რიგ ხარჯავ სუბიექტებს ესდებათ ხარჯვა. აქედან გამომდინარე საინტერესო იქნება ყველა პროფილური კომიტეტისთვის, ვინც იხილავს ამ ვერსიას. გარდა ამისა, მაკროეკონომიკურ ნაწილში უნდა ვთქვათ, რომ მნიშვნელოვნად მცირდება დეფიციტი. დღევანდელ დღეს ჩვენ მუშაობთ 4.4%-იან დეფიციტით და აღნიშნულ ვარიანტში უკვე კორექტირებულში დეფიციტი არის 3.2%. ეს მნიშვნელოვანია იმით, რომ გავლენას მოახდენს როგორც ინფლაციაზე, რომელიც ძალიან მტკივნეულია საქართველოს მოსახლეობის, ასევე ლარის კურსის სტაბილურობაზე. და შემდეგი მაჩვენებელი, ეს არის სახელმწიფო ვალი. სახელმწიფო ვალიც მნიშვნელოვნად ცირდება და ჩამოდის 29.6%-ზე. აქედან გამომდინარე, მაკროეკონომიკური პარამეტრები გაუმჯობესებულია და ამის საშუალებას იძლევა ის, რომ როგორც გითხარით, დეფიციტი არის შემცირებული და ამის საშუალებას იძლევა, რომ ნაკლებ ვალს ავიღებთ. Დაახლოებით 700-710 მილიონით ვალის შემცირება მოხდება. ეს გვაძლევს საშუალებას იმისას, რომ თქვათ, რომ მონეტარული და მაკროეკონომიკური სტაბილურობის შენარჩუნებისთვის უკეთესი ბიუჯეტია და ყველა წინაპირობა არსებობს. გუშინ შეხვედრა მქონდა სავალუტო ფონდის მისიასთან, დიდი მისია იყო, რომელიც დღესამთავრებს მუშაობას, კიდე შეხვედრები და პრესრელისაც გამოაქვეყნებს და ჩვენი პროგნოზებით 8.5%-დან მიმართებაში მათ მიაჩნიათ სერიოზულად და არ გამოურიცხავთ წელს ბოლოს ეს ზდის მიმართულებით იქნეს გადახედილი. აი ეს არის მოკლედ ძალიან ბიუჯეტის, როგორც მაკროეკონომიკასთან, ასე ხარჯვასთან დაკავშირებით, როგორც გითხარით, გრაფიკი არის წარმოდგენილი და ამ გრაფიკში უკვე ხვალიდან ჩვენ ფიქრობთ, რომ დაიწყოს გარკვეულმა კომიტეტებმა განხილვები, ასე ვთქვათ, და ყველა ფრაქცია არის, უმრავლესობა, უმცირესობა. შემომაჯამებელი სხდომა საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტს გვინდა, რომ გამართოთ 28 სექტემბერს და ასევე, როგორც გითხარით, 3 ოქტომბრის კვირაში გვინდა, რომ სესიაზე დამტკიცდეს ველოდით. მადლობა ბატონო ირაკლი. ნამდვილად სასიხარულოა, რომ ასეთის და არის. უპირველეს ყოვლისა ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანი არის, როგორც უმრავლესობის, ალბათ ოპოზიციის მხრიდანაც, რომ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, შევაქოთ საქართველოს მთავრობა, რომელმაც შეძლო, რომ დაგეგმილზე მეტი ეკონომიკურის დაგვაკ, დაგეგმილზე მეტი შემოსავალი გვაქვს ბიუჯეტში და დაგეგმილზე ნაკლები ვალი ექნება სახელმწიფოს. ამიტომ ეს არის, რა თქმა უნდა, იმსახურებს შექებას და მნიშვნელოვანი არის ამ გადმოსახედიდან შემდეგ უკვე ოპოზიცია, რა თქმა უნდა, თუ კი აქვს მოსაზრებები ამ გაზრდილ შემოსავლების ხარჯვასთან დაკავშირებით, სად უნდა დაიხარჯოს, ამასთან, რა თქმა უნდა, ამაზე იქნება, რა თქმა უნდა, მსჯელობა. თუმცა თავად ის ფაქტი, რომ მიუხედავად იმ, ასე ვთქვათ, უსაფრთხოების გამოწვევებზე, რომ ესაც საქართველოს, არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მთლიანად რეგიონს და მსოფლიოს აქვს, მიუხედავად იმ ეკონომიკური გამოწვევებისა, რომელიც მთლიანად მსოფლიოს და რეგიონს და საქართველოს აქვს, მიუხედავად მათ შორის პანდემიური, პოსტპანდემიური სიტუაციისა, რომელიც
სოფლიოში რეგიონში და საქართველოში არის საქართველოს მთავრობამ შეძლო და ის ბიუჯეტი რომელიც და ეკონომიკური მაჩვენებელი რომელიც თავის დროზეც ოპტიმისტურად იყო დაგეგმილი ამ ოპტიმისტურ დაგეგმაზეც მეტი შედეგების მიღება შეძლო. ამიტომ მნიშვნელოვანი არის და ვფიქრობ რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის და მოქალაქეებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი წესო არის ამ კუთხით. გისმენთ ბატონო ფრიდონ. Ай, მოგესალმებით კოლეგებო, ძალიან სასიამოვნო და მისასალმებელია ის, რაც ახლა ითქვა. მე მას კითხვა გაზრდილის შემოსავლებზე. არსებობს თუ არა რაიმე სახის ან და განხილულად თუ არა პრიორიტეტები, სად დაიხარჯოს ეს გაზრდილი შემოსავლები? ალბათ ეს ირაკლი შეიძლება პასუხოს. ბატონო ფრიდონ, სწორედ ამ საკითხების განხილვა იქნება კომიტეტებზე, ოდესაც ბიუჯეტში ცვლილების საკითხი იქნება განხილული და სწორედ აქეთკენ მოგიწოდებთ, რომ კომიტეტების განხილვის დროს გეკნება ბატონო ირაკლი თუ გსურთ მოკლედ. ისა, ბატონო ფრიდონ, ბატონო შალვამ სწორად გეპასუხოთ, მე მხოლოდ თქვენი პარტიის ცემის ნიშნად რამოდენიმე სიტყვით დაგემატებთ, რომ ნებრივი არსებობს პრიორიტეტები. უბრალოდ გეტყვით, რომ როგორც გითხარით 480 მილიონით ზდით ხარჯვით ნაწილს და თავდაცვის სამინისტრო არის პირველ რიგში, სადაც არის 80 მილიონი ზრდა. ასევე არის გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო, სადაც არის 150 მილიონით გაზრდილი. შინაგან საქმეთა სამინისტრო, სადაც არის 70 მილიონით გაზრდილი. გარემოს დაცვა და სოფლის მეურნეობა 150 მილიონით. ასევე შინაგან საქმეთა სამინისტრო არის 70 მილიონით. ჯანდაცვის სამინისტრო არის 210 მილიონით. იუსტიციის სამინისტრო არის 10 მილიონით. მე ხა სხვილ პუნქტებს გითვლით. კულტურა და ასე ვთქვათ სპორტის სამინისტრო არის 53 მილიონით. ინფრასტრუქტურის სამინისტრო არის 80 მილიონით. სხვილი მხარჯავი სუბიექტები ჩამოგითვალეთ. ასევე არის სხვებიც და ბუნებრივია კომიტეტებზე გვექნება და თქვენს გვექნება შესაძლებლობა რომ უფრო დეტალურად ნახოთ. მნიშვნელოვანი არის სოციალური დაცვის პუნქტები არის, იქ იცით თქვენ რაც პრემიერმა გამოაცხადა, იქ ხარჯები არის გაზრდილი საქართველოს მოქალაქეებისთვის და სხვადასხვა. მე აქ ერთ მომენტს დავამატებ, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ნომინალში მთლიანში და პროდუქტი ჩვენ მიაღწევს 72.2 მილიარდ ლარს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მაჩვენებელია, დიახ, 72.2 მილიარდი ლარია. Ну, არსებული კურსის პირობებში თქვენ იცით ეს რაც იქნება, რაც გამოიწვევს. თავარია რომ ჩვენ შევამციროთ ინფლაცია, რაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევაა და ამაზე ყველაფერზე საუბარი ჩვენ გვექნება კომიტეტებზე, ხა მედიოთ და ჩურს აღწევ. მადლობთ. მადლობთ ბატონ გიორგი გისმენთ. კი, მეც კითხვა მექნება, მე კომიტეტებზე რა თქმა უნდა დაგვიზუსტებთ ამ ყველაფერს. აი მაგალითად საზოგადოებრივი სამუშაოს დასაქმების ხელშეწყობის პროგრამისთვის რო 40 მილიონი გამოიყოფა დამატებით და ასევე რთველისთვის რომ გამოიყოფა კიდე 40 მილიონი. ეს იმ გაჟღერებულ თანხას ემატება, რაც თქვათ პრემიერ-მინისტრმა გამოაცხადა რომ რთველში დაიხარჯება ამდენი მილიონი. იმას ემატება თუ ეს იმის შემადგენელი ნაწილია და არ იყო უბრალოდ ბიუჯეტში ეგ თანხა. ეს ჩადებული არის იმ ხარჯვით ნაწილში, რომელიც მე გამოაცხადე. არა მაგის წინააღმდეგ. მეგობრებო, ჩვენ უნდა დავამკიცოთ ეს განრიგი. თელზე ვეთქვი, რომ შემადგენელი ნაწილია და მე მგონი სწორი არ ვიყოთ. ხო ბატონო. კი, შემადგენელი ნაწილია. ხო. მადლობთ წინგველი საინტერესო განხილვები, ყველას მოუწოდებ აქტიურ მონაწილეობას ამ განხილვებში, გთხოვთ ხელისაწერი დავამკიცოთ ეს განრიგი. მადლობთ. რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, აქ გვაქვს ეს გრაფიკი პირველი საკითხი დავამტკიცეთ, მეორე საკითხი გახლავთ პარლამენტის საფინანსო საბჭო კომიტეტის მომართვა საგადასახადო კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ პაატა მანჯგალაძის პარლამენტის პაატა მანჯგალაძის საკანონმდებლო ინიციატივის განხილვის ვადის 30 დღის გაგრძელებასთან დაკავშირებით გთხოვთ ხელისაწერით გავაგრძელოთ. შემდეგ საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის მომართვა რომელიც შეეხება რეზოლუციის პროექტის განხილვის ვადის ერთი თვით გაგრძელებას, გთხოვთ ამასაც ხელისაწერით. შემდეგი გახლავთ გარემოს დაცვა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტის მომართვა, რომელიც ეხება ნუგზარ ზაზნაშვილის სახელობის სამუხის მრავალმხრივი გამოყენების ტერიტორიის შექმნისა და მართვის შესახებ საკანონმდებლო პროექტის განხილვის ვადის 30 დღით გაგრძელებასთან დაკავშირებით. ცნობად უნდა მივიღოთ ქართული ოცნების მომართვა პარლამენტის წევრის კახა კახიშვილის რეგიონული პოლიტიკისა თვითმმართველობის კომიტეტში წარდგენის შესახებ და ასევე ცნობად უნდა მივიღოთ მთავრობის ადმინისტრაციის მომართვა მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით
parlamentul s-a amăgit, s-a cartat sirpsis, dacă mă revis, arhitecturul de samșeu, s-a cartat codexul de sulebi, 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 s-a